მშვიდობისა. დილა მშვიდობისა მოგესალმებით ყველას. 17 აპრილის დილას მერაბ ყუფარაძე და ეკა სამხარაძე მოგესალმებით. დაახლოებით 2 საათში საქართველოს მასშტაბით მსუბუქი ავტომობილებით გადაადგილება იკრძალება. ასევე იკრძალება დახურულ სივრცეში პირბადის გარეშე ყოფნა, ასე რომ არ დაგავიწყდეთ ამ ცვლილებების გათვალისწინება. ჩვენ კი ვეცდებით, რომ კვირა მაინც პოზიტიურად დავასრულოთ შეზღუდვების მიუხედავად და იმ რთული მდგომარეობის მიუხედავად, რაც არა მხოლოდ საქართველოს, არამედ ზოგადად მსოფლიოში არის. რა თემები გვალოდება დღეს გადაცემაში? თუ ამ პერიოდში შენიშნეთ ფოთვა, შიში, უძილობა ან მსგავსი ჩივილები აქვს ოჯახის რომელიმე წევრს, დახმარებას ონლაინ მიიღებთ. ფონდი ღია საზოგადოება საქართველოს მხარდაჭერით კრიზისული ფსიქოლოგიური დახმარების ცენტრმა უფასო სატელეფონო მომსახურება დაიწყო. დეტალებს მოგიყვებით მომდევნო საათში. ბოლო პერიოდში სოციალურ ქსელში ვრცელდება დაჭრილი, მოკლული თუ დატყვევებული ფრინველების ფოტოები, მათ შორის გადაშენების პირას თუ წითელი ნუსხის სახეობის ჯიშები. ახლა, როდესაც მოსახლეობის ნაწილი იზოლაციას სოფლებსა და ნაკლებად დასახლებულ ადგილებში ამჯობინებს, არალეგალური ნადირობის შემთხვევებმაც იმატა. არასამთავრობო ორგანიზაცია საზოგადოება ბუნების კონსერვაციისთვის საბუკო მოუწოდებს მოსახლეობას და რეკომენდაციებს ავრცელებს მომდევნო საათში სტუმართან ერთად ვისაუბრებთ საკმაოდ მნიშვნელოვან და მტკივნეულ თემაზე. მაშინ, როდესაც ვიცავთ თვითიზოლაციას ვართ სახლში და ყველა რეკომენდაციას ვასრულებთ, როგორ უნდა მოიქცეთ თუ ბავშვს გეგმიური აცრები უწევს. იმუნიზაციის კალენდარზე არჩილ მარშანია ისაუბრებს, ასევე ვისაუბრებთ მასთან ერთად სისხლის ბანკის პრობლემებზე, რადგან საგანგებო მდგომარეობის გამო დონორების მისვლა ვერ ხერხდება, მარაგი კი იწურება. არა და ამაზეა დამოკიდებული ლეიკემით დაავადებული და მწვავე ონკოლოგიური პაციენტების ჯანმრთელობა. პრობლემაზე უფრო მეც მოგიყვებით რამდენიმე წუთში. ბიოლოგიური იარაღი თუ ლაბორატორიიდან გაქცეული ვირუსი რამდენად ეფექტურად მუშაობს რუსული პროპაგანდისტური მანქანა მსოფლიოსა თუ საქართველოში. ევროკავშირის მონაცემთა ბაზაში კორონავირუსის შესახებ დეზინფორმაციის გავრცელების 80-მდე შემთხვევა დაფიქსირდა, ყოველი მათგანი რუსული ტროლების კვალს ავლენს. ეს კი იმ ფონზე, როცა თავად რუსეთშიც დაინფიცირებულთა რაოდენობა უკვე 30,000 გადააჭარბა. მომდევნო საათში ლევან ლომიძის სიუჟეტში გავიგებთ დეტალებს. ასევე გიამბობთ One Caucasus კამპანიის შესახებ 17 ქვეყნიდან 55 ადამიანმა 19 ენაზე ჩაწერა სოლიდარობის ვიდეო, რითაც მარნეულისა და ბოლნისის იძულებით კარანტინში მყოფ მოსახლეობას მხარდაჭერას უცხადებენ. Bolnisi and Marneuli. Remember. We are all together in this. And even after the longest night. და კიდევ ერთი რაღაც კარგი რაღაც მინდა საინტერესო ფოტოები მინდა გაჩვენოთ ამ კორონავირუსის პანდემიის პირობებში, როდესაც თითქმის ყველაფერი დაკეტილია, მაღაზიები იქნება ეს კაფე, ბარები თუ რესტორნები. გავცელდა მსოფლიოს მასშტაბით ფოტოები, ძალიან საინტერესო და აი ხედავთ ამას კადრში, ამაჭუყებელი სამლოცველოში ადამიანის ფოტოები, ხო? ადამიანს მე გადაღებული ჩვეულებრივი რიგით ჩვეულებრივ დღეს. აი ეს არის ძალიან მაგარი ფოტო სხვათა შორის. ეს არის სერბეთში თუ არ ვცდები. აი ესეც. კი, ანუ სხვადასხვა ეს რა არის ბალეტის მოცეკვავე? ეს ცარიელი მაღაზიის ცარიელი დახლები. და ეს არის ჩემი ერთ-ერთი ფავორიტი. ესეც, აი ეს ბოლო ორი ფოტო, რომელიც ახლა ვნახეთ, ჩემი ფავორიტია, აღარ ვარ მოგატყუოთ. განსაკუთრებული ფოტოები კი ნამდვილად დაგროვდება მსოფლიოს მასშტაბით ამ დღეებიდან და ამ კვირეების. ეს არის მადლობას უხდის მოსახლეობა ექიმებს, იმ ადამიანებს, რომლებიც წინა ფრონტზე დგანან ამ ვირუსისთან ბრძოლაში. და გავიხედოთ გარეთ. დღეს მშვენიერი ამინდი გვაქვს დედაქალაქში, მზიანი დილა გაგვithեն და გიორგი ცხადაძე ცოტა ხანში კი უფრო მეც გვეტყვის ამინდის პროგნოზე, მაგრამ აქ მეორე თემა დილიდან მე რაც მოვდიოდი სამსახურში საკმაოდ გადატვირთული იყო ქუჩა მანქანებით. ყველას გვახსოვს, რომ 12 საათამდე გვაქვს მხოლოდ შესაძლებლობა რომ მანქანით ვიაროთ და შესაბამისად ალბათ ამიტომაც იყო ეს საცობები. ვიტყოდი რომ საცობები უკვე ხო? საცობებთან 12 საათამდე ასწრებს ხალხი რაღაც საცობები. მაღაზიებთან უკვე რიგებიც არის და მაინც არ უნდა დაგვავიწყდეს რომ თავარი არის ეს ყველაფერი კეთდება იმისთვის რომ დავიცვათ სოციალური დისტანცია. რიგში ყოფნის დროსაც ეს დისტანცია აუცილებელი არის, ასე რომ ამ თავარი მოწოდების გათვალისწინება არ დაგვავიწყდეს. გავაგრძელოთ უკვე გადაცემა გიორგი ცხადაძესთან ერთად, ის პირდაპირ ეთერში გვერდდება.
გიორგი დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა გიორგი. გამარჯობა, მე რამდა ეკა მივესალმები ჩვენს მაყურებელს ყველას კარგი არა შენ დილიდან არ გასულ ხარ არსად, იმიტომ რომ აი მე რა შეუძლია გვაჩვენოს შეგვიძლია ვნახოთ პრინციპში აი ფოტოს გაჩვენეთ ახალავე. ხო, კი ბატონო. ანუ რა ამხელა რიგები არის აი ეს არის სურამდენიმე წუთის წინ გადაღებული. იცი რა მეც აქედან რომ ვუყურებ ძალიან ინტენსიური მოძრაობაა და თანაც მაღაზიებთან რიგებია. იცით რა მეგობრებო, ვინც ვიყურებს და ჯერ კიდევ არ გასულა სახლიდან, სურსათზე ჩასვლა ეს არ არის შეზღუდული და არის გუნდება ასე რომ ესე ძალიან მივაწყდებით ამ ყველაფერს და არ არის აუცილებელი რომ ახლა 12 საათამდე მოვასწროთ ყველაფერი. დარჩით საწყში კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ და მოკლედ კარგად იქნება ყველაფერი სურსათზე აუცილებლად მოასწრებთ კიდე ჩართვას. ეს ისედაც ძალიან ხშირი იყო, ინტენსიური მოძრაობა თბილისში იყო ისედაც და ამიტომ სწორედ ამიტომაც მივედით აქამდე, ხო და ეს ყველაფერი იმისთვის კეთდება, რომ ხო ნაკლებად გავიდეთ და მით უმეტეს ამ რამდენიმე საათში თუ მოვასწრებთ მაქსიმალურად გარეთ გასვლას და მაქსიმუმ ბევრ ადამიანთან კომუნიკაციას მაინც აზრს კარგავს, ხო? ეს ყველაფერი და ისევ ჩვენ ჯანმრთელობისთვისაა მთავარი, ეს უნდა გვახსოვდეს. რა თქმა უნდა, ასე რომ გაითვალისწინებთ არა მარტო ჩვენი რეკომენდაციები, არამედ ადამიანების რეკომენდაციები, რომლებიც 24 საათის განმავლობაში ამაზე გვესაუბრებიან, ხო? კარგი, დღევანდელ დღეს რაც შეეხება ჩემს ჩართვებს, რაც შეეხება ამინდის პროგნოზს, რა თქმა უნდა, წაგიკითხავთ ყველა ჩართვაში, მშვენიერი ამინდია საქართველოშიც გამოიდარა, როცა გუშინ წვიმდა, დასავლეთ საქართველოში, ახლა უკვე აღარ წვიმს, აღმოსავლეთ საქართველოშიც დარჩუნდება უნალეკო, კარგი და მშრალი ამინდი და დღეს გესაუბრებით სხვათა შორის ისეთ თემაზე, შაბათი კვირა კი გვიახლოვდება, სახლში ყოფნის პერიოდი გრძელდება კიდევ კარგახანს და კინოზე გესაუბრებით ყველასათვის საყვარელზე. მე ერთხელ მქონდა კინოზე ჩართვა და რამდენიმე ფილმი გირჩიეთ უბრალოდ. დღეს კი ზოგადად ისტორიაზე გესაუბრებით, საიდან იწყება საერთოდ კინოს ისტორია, სად ვართ ახლა, როგორ კინოს ვიღებთ და როგორი იქნება მომავლის კინო, ალბათ ბევრს საინტერესებს. ჩვენ შევიხედავთ გადაღების მოედანზე, როგორ იღებენ კინოს, საინტერესო ამბები, თანამედროვე ტექნიკები და ზოგადად ვიზუალურ ეფექტებზე ვისაუბრებთ, რითაც ძალიან გაჯერებულია თანამედროვე კინო, საით მივდივართ საერთოდ და ვერ წარმოგვიდგენია ალბათ ვიზუალური ეფექტების გარეშე დღეს უკვე 21 საუკუნის კინო, ხო? ერთ-ერთი ნათელი მაგალითი ისაა, რომ ზაფხულში გვახსოვს ფორსაჟის გადაღებები იყო თბილისში და ფილმი გადაიღეს საერთოდ მთავარი როლის შემსრულებლების გარეშე. ესეც რა თქმა უნდა ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია იმ ტექნოლოგიებისა და იმ რაღაც ახალი ტექნოლოგიების შესაძლებლობების რომლებიც არსებობს დღევანდელობაში. ნამდვილად ჩემთვის ერთი დიდი ასე ვთქვათ შოუ პროგრამა იყო ამ ფილმის გადაღებები, სხვათა შორის მქონდა პატივი და მოუხდი ერთ-ერთ სცენის გადაღებას და ეს ძალიან მაღალი დონის ფილმი და თან ანუ ძალიან დიდ მასშტაბებზე არის ეს ყველაფერი, ასე რომ ძალიან საინტერესო არის ეს ყველაფერი, ამაზე გესაუბრებით, საიდან დაიწყო ამ კინოს გადაღება და საით მივდივართ და როგორ მივდივართ. ამინდის პროგნოზზე გადავალ ახლა ეს ყველაფერი შემდეგ ჩართვებში, ახლა კი ამინდის პროგნოზს გიამბობთ და გეტყვით რომ მშვენიერი ამინდია ჩვენს ქვეყანაში. ბათუმში 20 გრადუსამდე აიწევს აირის ტემპერატურა, ფოთში 22 გრადუსი დაფიქსირდება, სოხუმში 21 გრადუსი, ხოლო ზუგდიდში აირის ტემპერატურა 22 გრადუსამდე აიწევს. ცაგერში მზე გვაქვს ღრუბლებში 21 გრადუსი. მესტიაში კი სინოპტიკოსები 14 გრადუსს გვირდებიან. ოზურგეთი პლუს 23, ამბროლაუში 20 გრადუსი მზე ღრუბლებში, ახალციხეში 20 გრადუსი, აქაც მზე ღრუბლებში, ხოლო სამტრედიაში 22 გრადუსი მზე გვაქვს ღრუბლებში. ქუთაისში 23 გრადუსამდე აიწევს აირის ტემპერატურა, ხაშურში 22 დაფიქსირდება. ბორჯომში +21, ბაკურიანში +16, ხოლო გუდაურში არის ტემპერატურა +9 გრადუსს მიუახლოვდება. ცხინვალი 21 გრადუსი, გორში 22, თელავში 20 გრადუსი დაფიქსირდება, რუსთავში 22 და ჩვენს დედაქალაქში თბილისში მზე შენარჩუნდება ცოტა ღრუბლებით. 22 გრადუსი იქნება ჰაერის ტემპერატურა. აი ესეთი ამინდი გველოდება დარჩით სახლში თავს გაუფრთხილდით გარშემო ყოფნით. დროებით. ძალიან დიდი მადლობა გიორგი, დაგემშვიდობებით ცოტა ხნით. დილა ფორმულაზე დაბრუნდა პირდაპირ ეთერში. ძალიან მალე შემოგთავაზებთ მარინა ზუგბაიას განცხადებას ინფექციური საავადმყოფოს ტერიტორიიდან ახალ შემთხვევებთან დაკავშირებით, თუმცა მანამდე გეტყვით, რომ თუ გადავავლებთ თვალს stop.com-ის ოფიციალურ საიტს,
მე რა ჩვენ შეგვიძლია ეს ვაჩვენოთ კი ბატონო, შეგვიძლია მონაცემები უკვე განახლებული მონაცემები გითხრათ. კორონავირუსის დადასტურებული შემთხვევა უკვე 370-იან, გუშინ საღამოდან 22 შემთხვევით მოიმატა. მათ შორის გამოჯანმრთელებული არის 77, აქაც დაემატა ერთი გამოჯანმრთელებული პაციენტი. სამწუხაროდ გარდაცვლილთა რაოდენობა 3, კარანტინის რეჟიმში 5025 ადამიანი იმყოფება, ხოლო სტაციონარში მეთვალყურეობის ქვეშ 540. უცხოეთიდან სამკურნალოდ გადმოყვანილი საქართველოს მოქალაქეების რაოდენობა კი 3-ში ადგილს და ახლა აკეთებს მარინა ჟუბაია განცხადებას და შემდეგ უკვე მსოფლიოს მიმოვიხილავთ. კი ბატონო. ეს გუშინ დილის მონაცემებით, როგორც იცით, ყავდა 336 დადასტურებული შემთხვევა. საღამოს დაემატა 4 იყო 340 და დღეს დილას უკვე 30 დამატებული გვაქვს, ანუ ჯამში 34-ია ახალი დადასტურებული შემთხვევა გუშინ დილასთან შედარებით და გვაქვს 370 დადასტურებული შემთხვევა. ამ 370-დან ჩვენი ცენტრის არის 90 პაციენტი. გუშინ დღეღამის განმავლობაში 5 გამოჯანმრთელებული შემთხვევა შეგვემატა ჯამში, ნელა-ნელა მოგაწოდეთ გუშინ და დღეს დილისთვის არის 77 და აქედან 50 პაციენტი არის ჩვენი ცენტრის გამოჯანმრთელებული პაციენტები. ამ ეტაპზე ამ მონაცემების შეჯერებით თუ გამოვაკლებთ გამოჯანმრთელებულებს კოვიდის ცენტრებში მკურნალობს 293 პაციენტი. ჯერჯერობით ამ ეტაპზე 293 პაციენტი გადის მეთვალყურეობას და მკურნალობას. ეხლა რაც შეეხება ჩვენი ცენტრის გამონაცემებს, ჩვენთან დადასტურებული არის 39 პაციენტი, 39 დადასტურებული პაციენტი გვიწევს. გუშინ ქონდა 38 და გვიან ღამით შემოგვიმატა ერთი პაციენტი, ესეც ბავშვი 6 წლის და ამ ეტაპზე ჩვენს ცენტრში უკვე 6 ბავშვი, 6 მოზარდი მკურნალობს. მათი მდგომარეობა არ არის რთული. ამ ეტაპზე სტაბილური სიტუაცია, დაავადების პროგრესირება არ შეინიშნება და რამცი ალბათ გამოჯანმრთელების მხრივ პრობლემები არ გვექნება. ეს ქობულეთის კლასტერია, ეს ყველა ბავშვი, რომელიც ჩვენ მივიღეთ, ეს არის ქობულეთის წყარო, ქობულეთიდან და დღეს ერთ-ერთი ოჯახის წევრის ერთ-ერთი ბავშვი შემოგვემატა გუშინ ღამე. და ეს გახდა მე-6 ბავშვი არის აი ამ ქობულეთის წყაროდან. დღეს დადასტურებული არა, ანუ ერთი დღის განმავლობაში მეუბნებით ალბათ, ხო? 4 პაციენტია ჩვენთან ასეთი დადასტურებული. კი ბატონო. დიდი მადლობა. ზოგადად მდგომარეობას რაც შეეხება, რამდენი რჩება კრიტიკული ან არის თუ არა? იცით როგორ არის კრიტიკული ჩვენ ყავდა 2 პაციენტი, როგორც იცით თქვენ და გუშინ უკვე გითხარით, რომ სტაბილურია სიტუაცია, პროგრესირება აღარ შეიმჩნევა. აქედან გამომდინარე, ალბათ რამოდენიმე დღეში უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ მათი მდგომარეობა გაუმჯობესდება და გამოჯანმრთელებისკენ გვექნება სიტუაცია. რამდენი ადამიანს ეს პასუხს ელოდებით? დღეს 6 ადამიანთან ველოდებით პასუხს და კიდევ ერთი განცხადება მინდა გავაკეთო კიდევ ყველასთან. გუშინ ყველა მოვისმინეთ, გუშინ საღამოსაც მოგახსენეთ მე თქვენ რომ გარკვეულწილად ძალიან გამკაცრდა შეზღუდვები. ამ გამკაცრებას იწვევს ის რომ შიდა გავრცელება უფრო აქტიურ ფაზაში შევიდა თითქოს. აქედან გამომდინარე ეს თითქოს რომ არ გამყარდეს და ჩვენ გარკვეულწილად შევინარჩუნოთ ზომიერი კონტროლებადი მატება, აუცილებელია დავემორჩილოთ ამ გამკაცრებულ ღონისძიებებს. და გთხოვთ ყველას რომ დავრჩეთ სახლში აუცილებლად. ეს გვეხება ჩვენ თითოეულ ჩვენთანგანს. ჩვენი დაწესებულება უკვე მე-3 თვეა დაახლოებით ასეთ მდგომარეობაში ვარ, დარჩით სახლშია, იმიტომ რომ ჩვენ მე და ჩემი თანამშრომლები უკვე მე-3 თვეა ძირითადად ვცხოვრობთ ცენტრში. ჩვენი ცხოვრების წესი არის მხოლოდ სამსახური და გარკვეულ პერიოდში ვისაც შეგვიძლია სახლში წასვლა. აქედან გამომდინარე, შეიძლება ეს იყოს ძალიან რთული, ვიყოთ სახლში, დავრჩეთ სახლში, მაგრამ ეს უნდა შევასრულოთ აუცილებლად. დავრჩეთ უნდა სახლში, რომ ერთმანეთს გაუფრთხილდეთ, ერთმანეთს ვაჩუქოთ სიცოცხლე, ქვეყანა გადავარჩინოთ ყევებისგან და ხვალ გქონდეს ნათელი და კარგი მომავალი. ძალიან გთხოვთ, დავრჩეთ სახლში.
რომ დავრჩეთ სახლში და ასრულა თავის დილის ბრიფინგი მარინა ეზოგბაიამ, რაც შეეხება მონაცემებს 22 ახალი შემთხვევა გვაქვს დღევანდელი დილის მონაცემებით და ჯამში COVID ინფიცირებული ადამიანის რაოდენობა 370-ია საქართველოს მასშტაბით. აქედან 77 ადამიანი არის უკვე გამოჯანმრთელებული, 5 გამოჯანმრთელებული შეგვემატა ბოლო 24 საათის მანძილზე. თუ გამოვაკლებთ გამოჯანმრთელებულების რაოდენობას, შეგვიძლია გითხრათ, რომ 293 ინფიცირებული მკურნალობს ამ დროისთვის COVID კლინიკებში. რაც შეეხება ინფექციურ საავადმყოფოს 39 პაციენტი აქედან ინფექციურ საავადმყოფოშია. გვიანღამით 6 წლის ბავშვი შემოგვემატაო, როგორც გითხრა ქალბატონმა მარინამ, ბავშვების მდგომარეობა კარგია, სტაბილურია. ამ დროისთვის ჯამში 6 ბავშვი მკურნალობს ინფექციურ საავადმყოფოში. და როგორც დაგვირდით, მოდით შევიხილოთ ახლა რა ხდება მსოფლიოში პანდემიის კუთხით. დაინფიცირებულთა რაოდენობა 2,184,562-ია, უკვე გარდაცვლილთა რაოდენობა 146,896, ხოლო გამოჯანმრთელებულთა რაოდენობა იმატებს 553,032 ადამიანი არის გამოჯანმრთელებული, COVID-19 დაფიქსირებულია ისევ და ისევ მსოფლიოს 210 ქვეყანაში და რაც შეეხება ქვეყნების მიხედვით მდგომარეობას, კვლავ მძიმე მდგომარეობა ამერიკის შეერთებულ შტატებში, სადაც 678,000-ზე მეტი ადამიანი არის ინფიცირებული, შემდეგ მოდის ესპანეთი, სადაც 184,000 უკაცრავად და თითქმის 185,000-ია, შემდეგ არის იტალია 168,941 დაინფიცირებული ადამიანი და შემდეგ მოდიან ევროპის ეს ქვეყნები, საფრანგეთი, გერმანია, ბრიტანეთი და საფრანგეთში გუშინ 17,000-ზე მეტი შემთხვევა დაფიქსირდა. გარდაცვალების შემთხვევებით ძალიან მაღალი იყო საფრანგეთში ბოლო დღეღამის მანძილზე. კი ბატონო, შემდეგ მოდის ჩინეთი, ირანი, თურქეთი და ასე შემდეგ, ასე რომ ის მოწოდება, რომელიც და თხოვნა, რომელიც თავისი ბრიფინგის ბოლოს კიდევ ერთხელ გააჟღერა მარინა ეზოგბაიამ, დაურჩეთ სახლში ეს აუცილებელია. ხართ დღეს დილ და რასაც უყურებთ ქუჩაში ნაკლებად დავიცავით ეს მოწოდება. ბევრი ადამიანი იყო, მანქანა ძალიან ბევრი დადის, ახლაც თუ გავიხედავთ ვაზრაფშაველაზე ჩვენი ფანჯრიდან და კიდევ ერთხელ ჩვენი თხოვნაც იქნება, რა თქმა უნდა, რომ ეს არის თავარი, რაც ახლა გადაგვარჩეს, თავარი იარაღი ამ ბრძოლაში სწორედ ის არის, რომ მაქსიმალურად დავიცვათ იზოლაციის წესები, დისტანციის წესები და მაქსიმალურად შევეცადოთ დავრჩეთ სახლში. რა გველოდება დღეს გადაცემაში ანონსების სახით გეტყვით. პანდემიის დროს საქართველოს მოსახლეობისთვის უფასო ფსიქოლოგიური დახმარების სერვისები შეიქმნა. საზოგადოების ფონდის ცნობით აღნიშნული ღონისძიებების გატარების აუცილებლობა მას შემდეგ დადგა, რაც ახალი კორონავირუსის საფრთხებიდან გამომდინარე ინფიცირების შიშმა, მომავლის მიმართ გაურკვევლობის განცდამ და ეკონომიკური კრიზისის შედეგების სტრესმა მოსახლეობის დიდ ნაწილში შფოთვა და სტრესი გამოიწვია. უფრო მეტ სიახლეზე მოგიყვებით უკვე სტუმართან ერთად მომდევნო საათში. ახლა, როდესაც მოსახლეობის ნაწილი იზოლაციას დედაქალაქ სოფლებსა და რეგიონებში ამჯობინებს, არალეგალური ნადირობის შემთხვევებიც გაიზარდა. ქვეყნის სახელმწიფო სტრუქტურების მხრიდან კონტროლის სულ უფრო გართულ და არასამთავრობო ორგანიზაცია საზოგადოება ბუნების კონსერვაციისთვის საბუკო ავრცელებს დაჭრილი, მოკლული თუ დატყვევებული ფრინველების ფოტოებს, მათ შორის გადაშენების პირას თუ წითელი ნუსხის სახეობის ჯიშებს. მომდევნო საათში პრობლემაზე უფრო ცლად ვისაუბრებთ სტუმართან. ძალიან მძიმე კადრში და ხო, ძალიან ცუდია, რომ აქამდე მივედით და ვისაუბრებთ იმ სტატისტიკაზე, რომელიც არსებობს და რთულ მდგომარეობაზე, რომელიც სამწუხაროდ არის. ამაზე ბევრი უნდა ვისაუბროთ, რომ იქნებდა შემცირდეს ესეთ რაოდენობები და ალბათ იმედია მივალთ იქამდეც, რომ აღარ იქნება მსგავსი შემთხვევები. რუსეთში კორონავირუსით დაავადებულთა რიცხვი უკვე 30,000-ზე მეტია, თუმცა ჯერ კიდევ 2 კვირის წინ COVID-19-ის წინააღმდეგ რუსეთის ხელისუფლება ანტიდასავლურ პროპაგანდას ავრცელებდა. ევროკავშირის მონაცემთა ბაზაში ვირუსის შესახებ დეზინფორმაციის გავრცელების 80-მდე შემთხვევა დაფიქსირდა. რამდენად ეფექტურად მუშაობს რუსული პროპაგანდისტული მანქანა საქართველოში და რამდენად იყენებს რუსეთი პანდემიას ანტიდასავლური ღირებულებების გასაღვივებლად, მომდევნო საათში უკვე ლევან ლომიძე მოგვიყვება თავის სიუჟეტში. ასევე მომდევნო საათში One Caucasus კომპანიაზე ვისაუბრებთ 17 ქვეყნიდან 55 ადამიანმა 19 ენაზე ჩაწერა სოლიდარობის ვიდეო, სადაც მარნეულისა და ბოლნისის იძულებით კარანტინში მყოფი მოსახლეობისთვის მხარდაჭერა გამოხატა, რაც რა თქმა უნდა არ უნდა გამოტოვოთ, ამის ნახვაც ძალიან კარგია ეს ყველაფერი.
ახლა კი გაგაცნობთ იმას, თუ რა საკეთებს მსოფლიო COVID-19-ის წინააღმდეგ, ავტოინდუსტრია კორონავირუსის წინააღმდეგ ბრძოლაში თავიდანვე ჩაერთო, სუნთქვის შემსუბუქების ახალი საშუალება Mercedes-ისგან. ესაა აპარატი, რომლის დახმარებითაც კორონავირუსის მქონე პაციენტების მდგომარეობის შემსუბუქებაა შესაძლებელი. მოწყობილობა COVID-19-ით დაავადებულებს ეხმარება უფრო ადვილად ისუნთქონ, მაშინ, როდესაც მარტო ჟანგბადის ნიღაბი უკვე საკმარისი აღარაა. აპარატი ერთი კვირაზე ნაკლებ დროში Mercedes-ის ფორმულა 1-ის ჯგუფის მიერ დაკომპლექტებულმა გუნდმა დაამზადა. მას უკვე გამოიყენებენ დიდ ბრიტანეთის საავადმყოფოებში. და უნდა გადავინაცვლოთ თბილისიდან გიბრალტარში. სადაც არის ჩვენი კოლეგა და მეგობარი არჩილ მარშანია, რომელიც ახლა გამოვა ჩვენ სტუდიასთან ხაზზე, რომ კორონავირუსზე უფრო მეტი სასარგებლო რეკომენდაცია მოგცეს და ამ პერიოდში როგორ მოვიქცეთ ამაზეც რომ მოგცეს დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა, მეგობრებო, მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს ერთგულ ტელემაყურებელს. როგორ ხარ მანდ, როგორ გრძნობ თავს? გემზე ხართ? უკვე ვიცი ხო? თვითით, იმიტომ რომ არაერთხელ შემოგვერთდი თქვა სხვა გადაცემებში, რა მდგომარეობა, რამდენად ისე მიდის მშვიდად თქვენი მუშაობის პროცესი. აქ ვარ, ჩვენ ძირითადად დაკავებული ვართ საპრევენციო ღონისძიებებით, ვცდილობ რომ ასე ვთქვათ, ეკიპაჟი შევამციროთ, ვამზადებთ საკარანტინო ზონებს, მშვიდობა რა თქმა უნდა ჩვენ არანაირი შემთხვევა ჯერჯერობით არ გვაქვს, იმედია ასეც იქნება და მაქსიმალურად ვცდილობთ რომ მზად ვიყოთ თუ კი რა მოხდება, ასე ვთქვათ. სამედიცინო თვალსაზრისით, თორე დანარჩენი საქმეს აკეთებენ რა თქმა უნდა. არჩილ, აუცილებელი რეკომენდაციები გიბრალტარიდანაც კი მოახერხებ, რომ ჩვენი მაყურებლისთვის მოგცე მნიშვნელოვანი, რაც უნდა ვიცოდეთ ამ პერიოდში. მშობლებს სჭირდებათ რეკომენდაციები, იმიტომ რომ ყველაფერი ამოვარდა კალაპოტიდან, ხო? ექიმთან ვიზიტებიდან დაწყებული, რა ვიცი, უკვე დამთავრებული მე მგონი, ხო? და ამ პერიოდში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია და განსაკუთრებით ბევრი კითხვები ჩნდება გეგმიურ აცრებთან დაკავშირებით. ზოგმა გადაწია კალენდარში ვთქვათ ეს აცრები. რა უნდა ვიცოდეთ ასეთ დროს? კი, ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა. მთელი მსოფლიოს მასშტაბით, მარტო ჩვენთან არ არის ეს პრობლემა. რა თქმა უნდა, პანდემიამ შეცვალა ყველაფერი, თუმცა ძალიან სამწუხაროა ის, რომ ჯერჯერობით კიდევ ერთადერთი ყველაზე მაღალ ეფექტური გამოსავალი და პრევენცია ეს არის სოციალური იზოლაცია. ამ ყველაფერმა გამოიწვია ის, რომ ჩვენი მთელი ყურადღება გადატანილი არის COVID-ზე და დაგვავიწყდა, რომ სხვა დაავადებებიც არსებობს, სხვა ვირუსებიც არსებობს და ასე შემდეგ. ისინი არსად არ წასულან, არსად არ გამქრალან და ეს რისკი რჩება. BBC სტატიას ვკითხულობდი გუშინ UNICEF-ზე დააყრდნობით, რომელიც აცხადებს, რომ 27 ქვეყანაში და 110 მილიონ ბავშვზე მეტმა გამოტოვა თავისი ვაქცინაცია და ეს შეიძლება იყოს კატასტროფული, იმიტომ რომ ვაქცინაციის დიდი ხნის ჩაგდება. კი, ერთი არის რომ ახლა ვართ ამ პანდემიის პირობებში, მაგრამ მსგავსი ქმედებებიც სამდე შეიძლება მივიდეთ და რა საფრთხეები შეიძლება დადგეს მომავალში. აი ზუსტად მანდ არის მთავარი ოქროს გასაღების პოვნის პრინციპი, ეგ უნდა ვიპოვოთ, რომ ჩვენ COVID-საც გავუმკლავდეთ, თუმცა ის სასიცოცხლო და მნიშვნელოვანი პროცედურები აუცილებლად შევასრულოთ. გავრცელდება სხვადასხვა მითები, რომ თითქოს ვაქცინაცია რაღაც იმუნიტეტს აქვეითებს და ამ პერიოდში ამიტომაც არ ხდება ამის გაკეთება. ეს რა თქმა უნდა ტყუილია, პირიქით ვაქცინაცია იმუნიტეტს ამაღლებს და მზაობას ახდენს სხვადასხვა ინფექციებისადმი. ოღონდ ერთადერთი რაც უნდა ვიცოდეთ, რომ შეცდომაში არ შევიდეთ. პირველ რიგში ყველაფერი უნდა გავაკეთოთ უსაფრთხოდ. ნიშნავს რას? უნდა დავრეკოთ ჩვენ პედიატრთან დავრეკოთ, შეუთანხმოთ წინასწარ და თუ კი ბავშვი ჯანმრთელია, თუ კი კლინიკა მუშაობს და პედიატრია ადგილზეა, აუცილებლად უნდა ავცილოთ ბავშვი. ოღონდ წინასწარი დარეკვით და შეთანხმებით, რომ სტრატეგია შევიმუშაოთ. ასევე სერიოზული პრობლემა არის სისხლის ბანკებს გაუჩნდათ პრობლემა. სისხლის დონორები, ასე ვთქვათ, ზოგი ფიზიკურად ვერ ახერხებს, სუბიექტური და ობიექტური მიზეზების გამო ვერ მიდიან კლინიკებში და ვერ აბარებენ სისხლს. უნდა გვახსოვდეს, რომ ვთქვათ, სიმსივნით დაავადებული ადამიანები, ის ადამიანები, რომლებსაც გადაუდებელი ოპერაცია ჭირდებათ, კიდევ არსებობენ და
იქნებ მაქსიმალურად მოვახერხოთ, რომ სისხლი ჩავაბაროთ, დავეხმაროთ კლინიკებს და გადავარჩინოთ სიცოცხლე. აქაც იგივე პრინციპის გათვალისწინებით. ანუ რაღაც რეზერვი ალბათ უნდა კონდეს, ხო, სახელმწიფოსაც არ ვიცი, აი ასეთ შემთხვევაში ადამიანებს, ვისაც მართლა ახლა სასიცოცხლოდ სჭირდებათ სისხლი, ხო, სისხლის ბანკიდან. აი მანდ არის ყველაზე დიდი პრობლემა, იმიტომ რომ სისხლი ის პრეპარატია, რომელიც დიდხანს ვერ ინახება, ასე ვთქვათ, ეს მედიკამენტი არ არის, რომ დავდოთ და თქვათ 1 და 2 წელი გააჩნია რომელ პროდუქცია საუბარი, საშუალოდ 1 თვე შეიძლება შევინახოთ სისხლის პროდუქტები, სხვადასხვა ისენი აქვს, რა ქვია, ვადები, თუმცა აი ძალიან ცოტა დროზე არის საუბარი. შესაბამისად, მისი განახლება მუდმივად უნდა მოხდეს. ამიტომაც ჩემი თხოვნაც იქნება და ზოგადად კლინიკებიც და სისხლის ბანკების თხოვნა არის, რომ მაქსიმალურად იქნებ ვეცადოთ, რომ აი ეს სასიცოცხლო მნიშვნელობის პროცედურები ბოლომდე მაინც არ ჩავარდეს, ასე ვთქვათ და პირველ რიგში ისევ ეს პრინციპი ჯერ დავრეკავთ და მერე კი, მივალთ სისხლის გაღება არანაირ არ უქმნის ამ შემთხვევაში არც ჩვენს იმუნიტეტს, არც ჩვენს ჯანმრთელობას, ხო? ეს არის ალბათ ხაზგასასმელი. სისხლის გაღება არა, რა თქმა უნდა, არსებობს ამისი კრიტერიუმები. ჯანმრთელი ადამიანისთვის სისხლის გაღება არანაირ სერიოზულ საფრთხეს ორგანიზმს არ უქმნის. პირიქით, ჩვენ ერთი სისხლის გაღებით შეგვიძლია გადავარჩინოთ 4 ადამიანის სიცოცხლე. ამიტომაც არ ჩააგდოთ გეგმიური ვაქცინაცია თქვენი თვითგადაწყვეტილებით. ეცადეთ მაქსიმალურად რომ გაიღოთ სისხლი და დაეხმაროთ სხვებს. ოღონდ კიდევ ერთხელ ვამბობ, წინასწარი შეთანხმებით დაარეკავთ, შეიმუშავებთ სტრატეგიას, როგორ მიდიხართ კლინიკაში, როგორ ბრუნდებით და აკეთებთ უკვე პედიატრთან შეთანხმებით ამ ყველაფერს. არჩილ, რაც შეეხება ყველაზე მთავარ მოწოდებას და ყველაზე მნიშვნელოვანს, რაც ახლა ყველაზე მეტად გვჭირდება, ეს არის სოციალური დისტანცირება და ის, რომ დავრჩეთ სახლში. შენ როგორც ექიმი, სოციალური ჩვენ ხო, რამდენად მნიშვნელოვანია ეს და რამდენად დიდი როლია თითოეული ჩვენგანის ამ მნიშვნელოვან საქმეში. სამწუხაროდ მეცნიერება ჯერ იმ დონეზეც არ არის მისული, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან სწრაფად მიდის წინ, ახალი ვირუსები და ბაქტერიები ერთი ნაბიჯით ყოველთვის წინ არიან კაცობრიობის განათლების წინაშე, ყოველთვის წინ გვისწრებენ. შესაბამისად, სამწუხაროდ დღეს გვაქვს ერთადერთი მაღალეფექტური გამოსავალი პანდემიის შესაჩერებლად. ეს არის სოციალური იზოლაცია. სხვა გზა უბრალოდ არ არსებობს. დაველოდოთ მედიკამენტს, დაველოდოთ ვაქცინაციას, მაგრამ ჯერ ერთადერთი გამოსავალი ეს არის და ამიტომაც ყველას გეხვეწებით ვთხოვთ ჩემი კოლეგების სახელით, გაუფრთხილით ერთმანეთის სიცოცხლეს, გაუფრთხილით საკუთარ სიცოცხლეს და დარჩით აუცილებლად სახლში. ეს არის ერთადერთი გამოსავალი ამ ეტაპზე. ასევე მივიღეთ რეკომენდაცია კი არა უკვე სავალდებულო გახდა, რომ დღეიდან დახურულ სივრცეში პირბადეები უნდა ვატაროთ. აქაც არის აუცილებელი, სულ შენ ამას ამბობდი, რომ სწორად უნდა მოვიხმაროთ ეს პირბადე, რომ უფრო მეტი რისკის ქვეშ არ დავდგეთ, ხო? და ვთქვათ ამ ეტაპზე რატომ არის მნიშვნელოვანი ეს პირბადეების ტარება, იმიტომ რომ ვთქვათ უსიმპტომო პაციენტების შემთხვევაში, უსიმპტომო COVID დადებითების შემთხვევაში რამდენად დიდი როლი აქვს ამას, რომ თქვათ სხვა ადამიანი მეტნაკლებად დაცული იყოს. სამწუხაროდ სხვადასხვა კვლევები ადასტურებენ, რომ უსიმპტომოდ ვირუსის გადაცემა საკმაოდ მაღალ რიცხვებშია. ერთ-ერთი კვლევა იყო გუშინ წინ რაც ვნახე, 44%-ში პრესიმპტომურ მდგომარეობაში ადამიანებმა შეიძლება გაავრცელონ ანუ ვირუსი ისე რომ თვითონაც წარმოქმნა არ ქონდეს. ამიტომაც არის რომ ძირითადი გადაცემის გზა არის ეს ჰაერწვეთოვანი და ეს ნიღაბი მექანიკურ ბარიერს ქმნის, რომ ჩვენგან ვიღაცას რაღაც არ გადაედოს. აუცილებლად რა თქმა უნდა ასევე უნდა გავაკეთოთ ტექნიკურად სწორად უნდა გამოვიყენოთ ეს პირბადეს წინ არ უნდა შევეხოთ, უნდა ვცვალოთ ხშირად, ასე ვთქვათ 1-2 საათის განმავლობაში, ან თუ ძალიან დასველდება. ჩვენ მრავალჯერად პირბადეებზე აღარ აგვაქვს იმის ფუფუნება, რომ ერთჯერად იქ გქონდეს, ხო? ამ შემთხვევაში კი ბატონო, თუ კი მრავალჯერად გვაქვს, ამ შემთხვევაში მივდივართ, ხელთ მოვიხსნით, მხოლოდ საყურე ადგილებზე ვკიდებთ ხელთ, მოვიხსნით და ვრეცხავთ, ან ხელთათმანები და შემდეგ ხელებსაც უფრო კარგად ვიმანთ, რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა. გისურვებთ, რა თქმა უნდა, წარმატებებს შენ საქმეში. სანამ დაგემშვიდობები და ნიკას გამოწვევა მივიღეთ, ცოტა ოდნავ გამხიარულდეთ. პირდაპირ ისეთი რაღაც გასინჯერო, რომელიც აქამდე არ გაგისინჯავთ, მე ძალიან გურმანი ვარ. ყველა ქვეყანაში სადაც მივდივარ, გითხოვთ კუჩს ვიფარებ ხოლმე და კუჩთან ერთად ისეთი კერძის პოვნა, რომელიც არ გეკნებოდა გასინჯული, ასე რომ კი ძალიან გამიჭირდა, იმიტომ რომ ნიკას ერთ-ერთი მოთხოვნა ისიც იყო, არჩილ რომ თვითონ დაიჭიროსო, ანუ რადგან გემზე ხარო რა ის რასაც მიიწევსო და არ ვიცი ეს რამდენად მოახერხე.
მან როგორ არის ყველა ქვეყანაში ხო სადაც ჩავდივარ იქ ორ ქუჩს ვიხურებ და იქ ორ კუჭსაც ასე თქვა ყველაფერს სინჯავ ხოლმე და ძალიან გამიჭირდა ეხლა ახალი მიუხედავად იმისა რომ ძალიან დიდი მენიუ გვაქვს და ძალიან მრავალფეროვანი კვება გვაქვს ახლის პოვნა გამიჭირდა მაგრამ მაინც ვიპოვე სხვათა შორის ტკბილეულის მოყვარული მაინც და მაინც არ ვარ და აი ცოტა დამეიდნა აქვს მაგრამ ლიმონის ნაყინი ცხოვრებაში არ მიჭამია და ხუები ლიმონის ნაყინი შენ ვანილის ნაყინი შენ არ გიჭამია არასდროს ლიმონის ბოდიში ლიმონის თუნდაც იყოს ლიმონი ხო არ მიჭამია და არა უთხრა ჩვენც არ ვიტყოდით უარს ნამდვილად ახლა ხო და ასევე მინდა რომ გამოვიწვიო ამ ჩელენჯში ეგრეთ წოდებულ ჩელენჯში ეკა შენ მინდა რომ გამოგიწვიო და შემდეგზე ველოდები შენგან იგივე ქმედებას მე შემფასებელი ვიყავი მაგრამ კარგი არა უშავს მადლობა არჩილ გამოწვევისთვის მე მოვიფიქრებ რაიმე ნაყინს ვიპოვი რომელიც არ გამისინჯა ხო ესე მარტივად თუ გამოძრებოდი არ მეგონა მართლა მადლობა დიდი მადლობა წარმატებები მადლობა თქვენ ჯანმრთელობას გისურვებ კარგად ნახვამდის მე მგონი ყველაზე მეტად მე რა შენ იყავი მე თავი გადავდე თულად ხო ის თან წიწაკა დაგემონა მე რა მეორე დღის წინ და წნილიდან ხო და მარინადი წიწაკის საკმაოდ რთული იყო ეს მისთვის გულწრფელად მეგონა რომ რაღაცა ისეც დაასახელებდა და ისეც გასინჯავდა არჩილი რომ შეიძლება გაგებულიც არ გქონოდა მაგრამ მარტივად გამოვიდა სიტუაციიდან თუ ეგრეა იყოს ეგრე გავაგრძელებთ უკვე გიორგი ცხადაძესთან ერთად და მისგან ამიტის პროგნოზსაც მოვისმენთ ეს რა იყო ახლა? რა იყო ახლა? არ მაყოფილი? აჰა, მივხვდი. ანტებზე ვიჭამეთ, ხან ახლა შენ რა გინდა რომ მეც რაღაც ეგეთი მივირთვა, ისეთი რთულად გასაკეთებელი თუ არჩილის და ნიკას გზას მივმართო და ნაზუქს თანაყენს შენ ისეთი კარგი შეფასებელი ყავი რომ შენ დაგინდო. შენ ამეთ თბილისკენ არის აქცენტი, მაგრამ არჩილისგან და ნიკასგან ერთმა ნაზუქი ჭამა მეორემ ნაყინი რა ენახულება არჩილი ძალიან მარტივად გამოვიდა მდგომარეობიდან მეც გავგნებული ვარ მე გაბრაზებული ვარ უკვე გამოვიცოთ მეორეჯერ უნდა გამოვიცოთ არჩი მოკლედ მეგობრებო კარგს გისურვებ დარჩით სახლში ყველა ამას გეუბნება მეც ამას გეუბნები ჩვენ კინოზე ვსაუბრობთ ახლა ცოტა დრო გვაქვს სანამ ამის პროგნოზზე გადავალ ორიოდე სიტყვით არ შეიძლება არ შევეხო დღეს ისეთი დღე გვაქვს რომ კინოს რო არ შევეხოთ არ შეიძლება იმიტომ რომ ზოგადად ისტორია მიმოვიხილოთ ამ ჩარტვაში და შემდეგ ჩარტვაში უკვე სპეციალურ ეფექტებზე გადავიდეთ რამდენიმე ეტაპად იყოფა ზოგადად და რამდენიმე ეტაპად ყოფენ კინოს ისტორიას პირველი ეტაპი ესე ვთქვათ მოიცავს უხმო კინოს რომელიც ერთ-ერთი ჩემთვის ყველაზე საინტერესო კინოა მე-19 საუკუნიდან დაიწყო ეს ყველაფერი და მე-20 საუკუნის 20-იან წლებამდე გრძელდებოდა ეს უხმო კინო და შემდეგ უკვე კინოში შემოვიდა ხმა. ზოგადად რა არის კინო და რა იყო კინო, ხო? კინო არის მოძრაობის ჩაწერა, ანუ მოძრაობის აღბეჭდა ფირზე. თქვენ ახლა კადრში ხედავთ ალბათ ჩარლი ჩაპლინის უკდავ კადრებს, ნუ ჩარლი ჩაპლინზე რო ვისაუბრო, ცოტა შორს წავალთ და დღევანდელი დღეც არ გვეყოფა ალბათ. მე ვფიქრობ ერთ-ერთი გენიოსია ჩარლი ჩაპლინი, ზოგადად უხმო ფილმის და უხმო კინოს მაგალითად სწორედ ეს ვიდეო მოვიყვანეთ. აღსანიშნავია ისიც, რომ პირველ ეტაპზე, ანუ როცა ფილმებს იღებდნენ, მხოლოდ ერთი წერტილიდან იღებდნენ ფილმებს და ამიტომაც გადაღებული მასალა უფრო თეატრს გავდა ვიდრე კინოს. მხოლოდ 1903 წელს პირველად შემოვიდა, ასე ვთქვათ, გამოიყენეს მონტაჟის ტექნიკა და 1915 წელს უკვე ასე ვთქვათ, სცენის სხვადასხვა ხედვით გადაღება შემოვიდა ტექნოლოგიაში. ეს მართლაც ინოვაცია იყო და ინოვაციაზე თუ ასაუბარი 1927 წელს პირველად გადაიღეს ხმოვანი ფილმი ჯაზის მომღერალი ასე ერქვა ამ ფილმს, სადაც ხმა შემოვიდა. სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრმა მსახიობმა და არტისტმა საერთოდ პროფესიასაც კი დაანება, თავი იმდენად უცხოხილი იყო, ასე ვთქვათ, და იმდენად ვერ ეგუებოდნენ ხმის შემოსვლას კინოში, იმიტომ რომ გამოხატვის სულ სხვა ეტაპი დაიწყო და მოკლედ ძალიან ბევრმა მსახიობმა თავი დაანება კინოს. 21 საუკუნეში უკვე დასაწყისში გამოსცა ციფრული კინემატოგრაფი, ანუ ყველაფერი ფირი ჩაანაცვლა ციფრულ ვიდეომ და ზოგადად ლაზერმაც კი
ასე რომ ეს სრულად ახალი ტექნოლოგია სრულად სხვა შესაძლებლობებს მოიცავს და ვიდეო გრაფიკა და სპეცეფექტების ეფექტები უკვე ძალიან გაჯერებულია უკვე მე-20 საუკუნიდან, ხო? რამდენიმე ფილმზე ვისაუბრებ შემდეგ ჩართვაში, რომელმაც ასე ვთქვათ, ინოვაციური იყო და სულ სხვა ტექნიკა დაგეგმდა კინოს გადაღებაზე, ასევე დღეს როგორ მიმდინარეობს კინოს გადაღებები, სრულიად ინოვაციურად, რამდენად დიდ არტისტის მოითხოვს და რამდენად დიდ სირთულეებთან და გამოწვევებთან არის დაკავშირებული, როგორ იღებენ საერთოდ 3D ანიმაციებს. ამაზე გესაუბრებით შემდეგ ჩართვაში უფრო ცვლად. მანამდე კი ამინდის პროგნოზზე გიამბობთ და გეტყვით, რომ საკმაოდ თბილად ჩვენს დედაქალაქში, ისევე როგორც ჩვენს ქვეყანაში. ბათუმში კონკრეტულად გეტყვით, რომ მზე გვაქვს ღრუბლებში და 20 გრადუსი დაფიქსირდება ჰაერის ტემპერატურა, ფოთში 22 გრადუსი დაფიქსირდება, სოხუმში 21, ხოლო ზუგდიდში სინოპტიკოსები 22 გრადუსს კვირდებიან. ცაგერი 21, მესტიაში 14 გრადუსი დაფიქსირდება. ოზურგეთი +23, ამბროლაუში 20 გრადუსი, ახალციხე 20, ხოლო სამტრედიაში +22 გრადუსი. ქუთაისი 23, ხაშური 22, ბორჯომი 21, ხოლო ბაკურიაში ჰაერის ტემპერატურა 16 გრადუსამდე აიწევს, გუდაუთში კი 9 გრადუსი დაფიქსირდება. ცხინვალი მზე ღრუბლებში 22 გრადუსამდე აიწევს ჰაერი, გორში 22 გრადუსი, თელავი 20, რუსთავში 22 მზე გვაქვს ღრუბლებში და ჩვენს დედაქალაქში თბილისშიც ჯერჯერობით მზე გვაქვს, თუმცა ცოტაოდენი ღრუბლები შეინიშნება და 22 გრადუსის ველოდებით. ასე რომ ესეთი ამინდი გველოდება. დაელოდეთ კიდევ ერთ ჩვენს ჩართვას. გელოდებით გიორგი უკვე. მადლობა გიორგი. ცოტა ხანში. დილა ფორმულაზე დაბრუნდა პირდაპირ ეთერში. და უნდა გავაგრძელოთ საკმაოდ პრობლემატური და ესეთი საჭირო თემით. ახლა როდესაც მოსახლეობის ნაწილი იზოლაციას დედაქალაქ სოფლებსა და რეგიონებს ამჯობინებს, არალეგალური ნადირობის შემთხვევები გაიზარდა ქვეყნის სახელმწიფო სტრუქტურების მხრიდან კონტროლი სულ უფრო გართულდა. მონადირეების სამიზნე გადაშენების პირას მყოფი ფრინველები არიან თემაზე სასაუბროთ. ჩვენი სტუმარია არასამთავრობო ორგანიზაცია საზოგადოება ბუნების კონსერვაციისთვის საბუკოს დირექტორი ნათია ჯავახიშვილი. ნათია, დილა მშვიდობისა პირველ რიგში, მადლობა რომ ბრძანდებით ეს დისტანციურად ჩვენი სტუმარი. აი პრობლემატურ თემაზე დავიწყოთ საუბარი. სტატისტიკა გვაქვს დაკვირვებაზე შეგვიძლია საუბარი, თურის მიხედვით შეგვიძლია თქვათ, რომ ამ პერიოდებში, როდესაც დაიწყო პანდემია, როდესაც დავიწყეთ თვითიზოლაცია, როცა სოფლებში წავიდა უფრო მეტი ადამიანი, მოიმატა თქვათ ნადირობის შემთხვევებმა. დილა მშვიდობის, პირველ რიგში დიდი მადლობა საკითხით დაინტერესებით ძალიან რთულ პერიოდში, იმიტომ რომ მე ვხვდები, რომ ზოგადად სახელმწიფო სტრუქტურებისთვისაც, საზოგადოებისთვისაც ალბათ სხვა თემები არის დღეს უფრო პრიორიტეტული და გამართლებული ეს აბსოლუტურად. უბრალოდ რაღაც პირველადი მოვალეობები ალბათ მაინც უნდა შესრულდეს, ამიტომ ცოტა განგაშის ზარივით გამოგვივიდა. სტატისტიკას რაც შეეხება, ახლა მოგეხსენებათ, რომ ჩვენც არ მუშაობის უფლება და შესაბამისად სახლებიდან ვცდილობთ ამ ყველაფერს გაკონტროლებას, შესაბამისად ვართ მხოლოდ დამოკიდებული იმ ადამიანების იმედით, რომლებიც რეგიონებიდან გვაწვდიან ინფორმაციას, ჩვენი კოლეგები იქნებიან ესენი თუ უბრალოდ ის ადამიანები, რომლებიც აქამდე გვემეგობრებოდნენ. შესაბამისად, ბოლო კვირებში უფრო აქტიურად ვიღებთ ესეთი ინფორმაციას გახშირებული არალეგალური ნადირობის შესახებ. ზოგადად ნებისმიერ ტიპის ნადირობა, ეხლა თუ ეს არ ხდება სანადირო მეურნეობაში, არის არალეგალური, იმიტომ თებერვალში დასრულდა ფრინველებზე ნადირობის სეზონი და შესაბამისად ეხლა უკვე ფრინველებზე ნადირობა აღარც სანადირო სახეობებზე და აღარც წითელი მუსხის სახეობებზე და ზოგადად არაფერზე დაშვებული გამართლებული არ არის. შესაბამისად ეს ხო წარმოადგენს ყველა კუთხით პრობლემას. რაც შეეხება სტატისტიკას, როგორც გითხარით, დამოკიდებული ვართ ძალიან ამ ინფორმაციაზე, რომელსაც სხვადასხვა რეგიონებიდან ვიღებთ. ეს კონკრეტული სტატისტიკა ამ წუთისთვის დღევანდელი ინფორმაციის არ გვაქვს, თუმცა გვაქვს ზოგადი სტატისტიკა. ჩვენ ვიცით, რომ ეს ნადირობა და განსაკუთრებით ბრაკონიერება საქართველოში ზოგადად ფართოდ არის გავრცელებული, ახალი და სურპრიზი არავისთვის არ არის. გვაქვს დაკვირვებები, რა თქმა უნდა, ზოგადად სხვა პერიოდებში, რაც ამ საშუალება გვქონდა. შესაბამისად, ვიცით, რომ რაღაც ახალს ამ კუთხით არველით საკმაოდ მოსალოდნელი საფრთხეა. კი, ნათია, ხო, რას ბოდიში მე რა ბევრჯერ გაგაწყვეტინა და გისვენთ. განსაკუთრებულად კინოული არის, როდესაც ამოვიკითხე მე პირადად, რომ წითელ წიგნში შეტანილი
ფრინველებს ხოცავენ. ეს განსაკუთრებულად კინოულია და განსაკუთრებულად ყურადღება მისაქცევია. სახელმწიფოს მიდგომადას რა ბერკეტი აქვს სახელმწიფოს ამის წინააღმდეგ საბრძოლოდ. რა შეუძლია რომ გააკეთოს? გასაგებია რთული მდგომარეობა ახლა და ყურადღება სხვა რაღაცისკენ არის გადართული, მაგრამ ესეც ხო ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემაა. კი, მე მგონი ვირუსის გავრცელებამ ყველაზე კარგად გვიჩვენა ის, რამდენად ადრე უნდა გაგვემახვილებინა ყურადღება ამ საკითხებზე. ახლა ეს ნადირობასაც ეხება. ძალიან მოკლედ შევეხები პანგოლინის თემას, რომელზეც არის საუბარი, რომელსგანაც სავარაუდოდ გადავიდა ეს კოვიდი. პანგოლინი, რომელიც ბრაკონიერების ნომერ პირველი მსხვერპლია აზიის ქვეყნებში და პანგოლინი, რომელიც არალეგალური ვაჭრობის ნომერ პირველი მსხვერპლია. და ამაზე არის სამთავრობო. ხო, ანუ ამაზე ჩვენი ტიპის, ჩვენი სახის, ჩვენაირი ორგანიზაციები ამ ქვეყნებში უკვე ათობით წლებია ლაპარაკობენ პროექტები აქვს, ნუ აი არ ვიცი, რამდენი ბევრი ის. ამ საკითხებმა მე მგონი მინიმუმ ერთი ის უნდა გვიჩვენოს, რომ გარემოზე ბუნების თემების უგულვება ყოფა არ შეიძლება. რა ბერკეტები აქვს? ის ბერკეტი აქვს, რომ 153-ზე დარეკვის შემთხვევაში გარემოს ზედამხედველობის სამსახური აუცილებლად უნდა მოვიდეს, აუცილებლად უნდა აღმოფხრას კანონდარღვევა, გარკვიოს ვის მიერ იქნა ჩადენილი, მაგრამ აი ეს გარკვევა ძალიან რთულია, იმიტომ რომ ესეთი დანაშაულები არ არის კრიმინალად აღქმული. ანუ მაგალითად სახლი თუ გაიძარცვა, პოლიცია გამოიძიებს ვინ გაძარცვა ხო სახლი, მაგრამ ფრინველი თუ მოკვდება, ამას არავინ არ გამოიძიებს, მაგალითად არალეგალურად ვინ მოკლა ეს წითელი ნუსხის სახეობა ორბი მაგალითად. ლეშჭამია ფრინველი, რომელიც მიჩნეული არის როგორც ერთ-ერთი სანიტარი სახეობა, რომელიც ლეშისგან და ავადებებისგან წმენდს გარემოს და ნუ კარგის მეტი თუ ესე შევხედავთ ადამიანებისთვის არაფერი არ მაქვს. ის ფოტო რომელიც დავდოთ ჩვენ იყო ერთ-ერთი ორბი ძალიან დიდი ლეშჭამია ფრინველია და ორბი მაგალითად არც მტაცებელი არც ადამიანისთვის საშიშია ვერც წიწილის მოპარვასაც კი ვერ დააბრალებენ. და არის განაცხადების პირას ანუ რა ხდება ამ მხრივ ანუ პრობლემაა ხო და მიუხედავად ამისა ისიც წითელ წიგნშია შეტანილი ალბათ ხო? დიახ, წითელ ნუსხაშია ორბით შეტანილი, დიახ და სხვა ლეშჭამი ფრინველები წითელ ნუსხაში არიან შეტანილი. ეს კონკრეტულად ერთ-ერთ მიზეზს წარმოადგენს, რა თქმა უნდა, არალეგალური ნადირობა, მეორე მიზეზი არის მათი საბინადრო გარემოს შემცირება, ინფრასტრუქტურული პროექტები, რომლებიც შენდება ყოველგვარი გარემოზე ზემოქმედების შეფასების დოკუმენტების, ანუ სწორი დოკუმენტების გარეშე და სწორი გათვლების გარეშე და ასე შემდეგ. ეს იწვევს იმას, რომ სახეობა არის ძალიან დიდი წნეხის ქვეშ და შესაბამისად ესეთი სახეობებისთვის უფრო და უფრო ყოველდღიურად რთული ხდება თანაარსებობა, შესაბამისად ხო პრობლემური სახეობა. დავასახელეთ ორბი კიდევ რომ ფრინველებს შეექმნათ საფრთხე ისეთებს, რომლებიც წითელ ნუსხაში არიან შეტანილები, რომ ჩამოთვალოთ თუ შეიძლება. ამ შემთხვევაში ჩვენ ესე კონკრეტულად სხვა მონაცემი არ გვაქვს, მაგრამ ჩვენ ვიცით და გვწერენ გურიიდან მაგალითად რომ არის ეს ნუ ნადირობა მიმდინარეობს, ნადირობაც ამგანაც გითხარით, რომ ეხლა ყველანაირი ნადირობა არის უკვე დაუშვებელი, ხო, იმიტომ რომ არ ვართ ჩვენ სანადირო სეზონში, მაგრამ აი სოფლის მოსახლეობას ეშინია რომ დარეკოს პოლიციაში, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ეს თუ დარეკავ პოლიციაში ეშინიათ მათი მონაცემები არ იქნეს რაღაც ამ მონადირეებისთვის მისაწვდომი ან არ მიხვდნენ რომ მათმა ოჯახებმა დარეკეს და შემდეგ ამ ოჯახებს არ შეექმნათ პრობლემა. ამიტომ ვფიქრობთ, რომ ეს არ არის საკითხი, რაზეც ახლა თვალი უნდა დავხუჭოთ. საზოგადოებამ უნდა იგრძნოს, რომ ამ კუთხით კანონახსრულება არ შესუსტებულა და პირიქით იგივე ბზაზე იქნება ეს ბზების არალეგალურად მოჭრაზე, ზოგადად ტყის არალეგალურ ჭრაზე იქნება თუ ნებისმიერს მიერ სხვა საკითხზე. ეხლა შეიძლება ჰქონდეს საზოგადოებას ის შანსი, რომელსაც გამოიყენებდა იმათ, რა თქმა უნდა, ვისაც ამ შანსების გამოყენება უნდათ და ეს ჩემი აზრით მკაცრად უნდა იქნეს კონტროლებული. იმედია, ასე იქნება. მადლობა ნათია დაგემშვიდობებით და გისურვებთ რა თქმა უნდა ჯანმრთელობას. დიდი მადლობა და წარმატებებს გისურვებთ და ჯანმრთელობას რა თქმა უნდა.
პანდემიის დროსაც კი რუსული პროპაგანდისტული მანქანა აქტიურად მუშაობს. ევროკავშირმა გამოაქვეყნა დოკუმენტი, რომლის მიხედვითაც ახალ კორონავირუსთან დაკავშირებით 18 მარტის ჩათვლით მათ სივრცეში 80 დეზინფორმაცია სწორედ რუსეთის დაკვეთით გავრცელდა. ანტიდასავლური და ანტიამერიკული ნარატივის გავრცელება რუსეთისათვის ჩვეული ხელწერა, თუმცა საგულისხმოა, რომ ვირუსის გავრცელებასაც კი პუტინის რუსეთი სათავისოდ იყენებს. მათი ეგრეთ წოდებული ტროლების მთავარი მტკიცებაა, რომ COVID-19 ამერიკამ გაავრცელა. რუსული პროპაგანდა ქართულ რეალობაშიც აქტუალურად ვლინდება. რუსეთისაგან დაფინანსებული ონლაინ მედიები სისტემატურად უტევენ ლუგარის ლაბორატორიასაც. უფრო მეც უკვე ლევან ლომიძე მოგყვება. ჰიბრიდული ომის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და ტრადიციული კომპონენტია რბილი ძალა, რომელსაც რუსეთი დღეს მთელი მსოფლიოს მასშტაბით აქტიურად იყენებს. რბილი ძალის ერთ-ერთი მთავარი მახასიათებელი პროპაგანდაა. ჩვენი ქვეყნის სინამდვილეში რუსული პროპაგანდა მაღალი ეფექტურობით გამოირჩევა. ამას ხელს უწყობს ქართულ საზოგადოებრივ სივრცეში რუსეთის მიერ პირდაპირ დაფინანსებული სამოქალაქო სექტორისა და პრორუსული პარტიების აქტიური ლობირება. დამატებით ფაქტორებია ის მედია საშუალებები, რომლებიც რუსულ დინებას მიჰყვებიან, ქართული ეგრეთ წოდებული ტროლები, რომლებიც სოციალურ ქსელში ლამის იმაზე აქტიურები არიან, ვიდრე რეალური მომხმარებლები და რომელთა უმრავლესობაც სწორედ რუსეთისგან იმართება. თუ დავაკვირდებით საქართველოში რუსული ქსელის და რუსეთზე პირდაპირ ირიბად დამოკიდებული ქსელის მოქმედების ტაქტიკას, ერთ-ერთში გავს იმას, რასაც აკეთებს რუსეთი იგივე შიგნით თავის ქვეყანაში ძალაუფლების კონსოლიდაციისთვის პუტინის რეჟიმი ან სხვა ქვეყნებში და ეს აქტორები, ანუ თვითონ სქემა არ არის რაღაცა განსხვავებული. ლოკალური სპეციფიკის გათვალისწინებით ქართული მარში, პატრიოტთა ალიანსი, ასევე სპუტნიკი ან რუსეთზე მიბმული საფინანსო საინფორმაციო საშუალებები ზუსტად იგივე გზავნილებს ახმოვანებენ. დასავლეთის ამერიკის და ევროპული ღირებულებების წინააღმდეგ რუსეთი კორონავირუსად სათავისოდ იყენებს, რის შესახებაც გამოცემა Reuters-იც წერს. გამოცემამ ევროკავშირის დოკუმენტი გამოაქვეყნა, რომლის მიხედვითაც რუსული წყაროები კორონავირუსზე დეზინფორმაციას ავრცელებენ და ამის მიზანი დასავლეთში პანიკის შექმნაა. 18 მარტის ჩათვლით ევროკავშირის მონაცემთა ბაზაში კორონავირუსის შესახებ დეზინფორმაციის გავრცელების 80-მდე შემთხვევა დაფიქსირდა. რუსული პროპაგანდის გააქტიურებაზე წერს Financial Times-იც. კორონავირუსის გავრცელებასთან დაკავშირებით დამნაშავე ამერიკაა. ეს არის მთავარი მესიჯი, რომელსაც რუსეთი მსოფლიოს მასშტაბით ავრცელებს. რუსეთის გაცხადებული პოლიტიკური ამოცანა არის დემოკრატიული სისტემისთვის ძირის გამოთხრა. როდესაც ხდება სხვადასხვა კრიზისი და პანდემიაც ერთ-ერთი კრიზისია, კრიზისი პირველ რიგში არის პოლიტიკური, იმიტომ რომ გამოავლენს იგივე სისტემის ნაკლოვ მხარებებს კორონავირუსის გავრცელებამდეც ან პანდემიამდეც ძალიან ბევრი ანალიტიკოსი რუსულ ჰიბრიდულ ომს ადარებდა სწორედ ვირუსს. ანუ ხდება დათესვა რაღაცა ნარატივის, რომელიც შეიძლება მარტივად დასამტკიცებელია, რომ ტყუილია, მაგრამ გარკვეულ გარემოში კარგად იყიდებს ფესს და მერე ნელ-ნელა ვრცელდება. მსოფლიოს წამყვანი მედია საშუალებების მტკიცების გარეშეც საქართველოშიც მარტივი შესამჩნევია, რომ რუსული პროპაგანდისტული მანქანა პანდემიის დროსაც აქტიურად მუშაობს. ამ პროპაგანდის გამავრცელებელი ქართული სააგენტოები აქტიურად აგრძელებენ მუშაობას და საზოგადოების შეცდომაში შეყვანას ცდილობენ. ერთ-ერთი პირველი ყალბი ინფორმაცია, რომელიც გავრცელდა ლუგარის ლაბორატორიას ეხებოდა. ერთ-ერთმა ონლაინ მედიამ სტატია შემდეგი სათაურით გამოაქვეყნა. კორონავირუსი ჩინეთში არ წარმოიშვა. გამარჯობა ლუგარის ლაბორატორიამ. გამოცემა სტატიაში რუსული პროპაგანდის იმ ნარატივს იმეორებს, რომლის მიხედვითაც ლუგარის ლაბორატორიაში ბიოლოგიურ იარაღს ამზადებენ. და ეს ყველაფერი იმ ფონზე, როდესაც სწორედ ლუგარის ლაბორატორია ქვეყნის ერთ-ერთი მთავარი დასაყრდენი ახალ კორონავირუსთან ბრძოლაში. ლუგარის ლაბორატორიის შექმნით საქართველოს არის შეიარაღებული იმისთვის, რომ იყოს დაცული ერთ-ერთი განზომილებიდან საფრთხის. ეს არის ქიმიური, ბიოლოგიური და რადიოაქტიული საფრთხეებისგან თავდაზღვევის კუთხით, ხო? ამიტომაც საქართველოს თავდაცვის უნარიანობის და საქართველო-ამერიკის სტრატეგიული პარტნიორობის კითხვის ნიშნის ქვეშ დასაყენებლად ლუგარის ლაბორატორია დიდი ხანია დარტყმის ობიექტი იყო და ბევრი ტყუილი იყო გაჟღერებული.
ასევე რუსეთისგან დაფინანსებული კიდევ ერთი ქართული ეგრეთ წოდებული საინფორმაციო ანალიტიკური სააგენტოს ხელმძღვანელი ამტკიცებს, რომ COVID-19 ამერიკის შეერთებულ შტატებში შეიქმნა და ჩინეთში გაეშვა. თუმცა ამას გარდა მისი მტკიცებით, ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ჯერ კიდევ 1991 წელს საბჭოთა კავშირში COVID-91 გაავრცელა, რომელიც არა ფილტვებს, არამედ ტვინს უნებდა, რის შედეგადაც დაიშალა საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკების კავშირი და განადგურდა სტალინის დიადის საქმეების ხსოვნა. მორიგმა ონლაინ მედიამ კი საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესის დისკრედიტაციის მიზნით საქართველოში კორონავირუსის გავრცელება ასოცირების ხელშეკრულებას დააბრალა. მედიამ ინფორმაცია პრორუსული ორგანიზაცია ევრაზიული ინსტიტუტის დამფუძნებლის სოციალურ ქსელში გამოქვეყნებულ სტატუსზე დაყრდნობით გაავრცელა. ლებია უკვე რუსული პროპაგანდა ნერგავს შიშობს, რომ უგადის ლაბორატორია გარკვეულწილად ბიოდივერსიის რა იმის თვალისწინებით, რომ ადგილობრივი აუდიტორია მაინც სკეპტიკურად უყურებს რუსულ მედიას, სახელმწიფო მედიას, ისინი ცდილობენ თქვათ ქართულენოვანი აქტორებით ან თქვათ ცნობილი ბრენდების სახელების გამოყენებით მოახდინონ საზოგადოებრივი აზრით მანიპულირება. იყენებენ თქვათ CNN-ის, BBC-ის, ABC News-ის სახელებს იმისთვის, რომ ისევ დასავლეთის დემონიზება მოახდინონ. ანტიამერიკული, ანტიდასავლური და ანტინატო მესიჯების გავრცელება მათი შესუსტების მიზნით რუსეთისთვის დამახასიათებელი ხელწერაა. რუსულმა მედიამ ყალბი ბრალდებების გავრცელება თითქოს კორონავირუსი ამერიკის მიერ შექმნილი ბიოლოგიური იარაღია იანვრის ბოლოდან დაიწყო. ნარატივს, რომ სხვადასხვა დაავადებებს ამერიკის შეერთებული შტატები ავრცელებს, ჯერ კიდევ საბჭოთა ხელისუფლება სულ მცირე 1959 წლიდან იყენებდა. ამ გზავნილების მიზანი სწორედ ანტიამერიკული და ანტიდასავლური სენტიმენტების გაღვივებაა. ეს არის ინსტრუმენტალიზებული სისტემა, ქსელი, რომელიც ემსახურება რუსულ ინტერესებს. რაც ბუნებრივია პოლიტიკური პრობლემაა საქართველოსთვის, მაგრამ ნოყიერნიადაც პოულობს იმიტომ, რომ ქართული დემოკრატია არ არის სრულყოფილი და პირიქით დემოკრატიის კუთხით საქართველოში არის უკან გადადგმული ნაბიჯები, ამ კრიზისამდეც ძალიან ბევრი კრიტიკა იყო ამასთან დაკავშირებით. უროცასლია კეთილმან ასება მისი გრძელია ჩუნგა სინინი პასვოთ ჩუნგა это круглый ყალბი ინფორმაცია ამ მძიმე ვითარებაში პანდემიის დროს სწორედ ის საფრთხეა, რომელსაც დიდი ალბათობით სავალალო და შესაძლოა ტრაგიკული შედეგებიც კი მოჰყვეს იმ შემთხვევაში, თუ ვითარება არ შეიცვლება და როგორც საზოგადოება, ასევე ხელისუფლება პრობლემის სიმძაფრეს სათანადოდ ვერ ჩასწრდება და ვერ გაითავისებს. მადლობა ლევანს ამ სიუჟეტისთვის. ჩვენ გავაგრძელოთ მორიგი თემით. გვემატება დაინფიცირებულების რაოდენობა, გაზრდება შეზღუდვები ქვეყნის მასშტაბით, უფრო მეტი სიფრთხილე გვმართებს და რაც მთავარია სახლში უნდა დავრჩეთ. ეს ყველაფერი მარტივი არაა, ამით უფრო როცა აქტიური ცხოვრებით ვიყავით დაკავებულები. როგორ გავუმკლავდეთ სტრესს, შიშს და შევინარჩუნოთ სიმშვიდე. ღია საზოგადოების ფონდის მხარდაჭერით კრიზისული ფსიქოლოგიური დახმარების ცხელი ხაზი ნებისმიერ მსურველს უფასო კონსულტაციას გაუწევს. თემაზე სასაუბროთ ჩვენი სტომარი ასოციაცია ნდობის ხელმძღვანელი ნანა აღაბიშვილი. დილა მშვიდობისა კაპიტანი და მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. დილა მშვიდობისა ჯანმრთელობას გისურვებ. მადლობა გისურვებ ჯანმრთელობას. რა საფრთხების წინაშე დაგვაყენა ამ პერიოდმა, რა რისკების წინაშე ვართ, რა უნდა ვიცოდეთ თითოეულმა ჩვენგანმა და რას უნდა მივაქციოთ ყურადღება, რომ პრობლემა არ გამოგვეპაროს და მეორე უფრო ცუდ შედეგებამდე არ მივიდეთ. ძალიან დიდი მადლობა რომ ამ საკითხს შეეხეთ, იმიტომ რომ ვიცით რომ ჯანმრთელობა არ არსებობს ფსიქიკური ჯანმრთელობის გარეშე და ჩვენს გარშემო მიმდინარე ესეთი ძალიან ძიმე სიგაპერ მოქმედებს, ხოზე ყოველს ახდენს ჩვენ ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე. და ამ დროს ძალიან მნიშვნელოვანია პირველ რიგში ის რომ ადამიანებმა იცოდნენ რომ მათ ფსიქიკაში, მათ ემოციებში, ფიქრებში და ქცევებში თუ ცვლილება ხდება, ანუ ყოველდღიურობისაგან განსხვავებულია მათი რეაქცია ამ ძალიან ძიმე სტრესორზე, ეს არის ბუნებრივი რეაქცია. და შეიძლება ითქვას, რომ გარკვეულწილად შეიძლება ძალიან ჯანსაღი რეაქციაც არის, იმიტომ რომ ამ რეაქციების მიხედვით რაც გაგვაჩნია ჩვენ ვებუები
აი ამ ძალიან მნიშვნელოვან ცვლილებას ჩვენ ცხოვრებაში, ხო? ეს ცვლილებას შეიძლება პოზიტიური მხარეც ჰქონდეს და უარყოფითი მხარეც ჰქონდეს და მე ვთქვათ, უფრო ხიზელი გავხდი, უფრო აფორიაქებული გავხდი. ეს ადამიანში და უბრალოდ კარგი ნიშნებს, რომელიც გამოვლინდება დავაკვირდებით, იმიტომ რომ კრიზისისთვის დამახასიათებელია, რომ აი რაღაცა ჩემთვის უჩვეული ცვლილება ჩემს ბუნებაგანწყობაში, ქცევაში თუ ფიქრებში ეს გარკვეული პერიოდის მერე გაივლის. და ეს არის ბუნებრივი რეაქციები. ეს არ ნიშნავს იმას, რომ მე ავად გავხდი, უბრალოდ მე მომიწევს შევედო ცვლილებას და ახალ რეალობას. არის ის, რასაც ყურადღება უნდა მივაქციოთ უკვე და რა დროს უნდა მივხვდეთ, რომ თქვათ რაღაცა სახის კონსულტაცია გჭირდება. აჰა, იცით რა, თუ მე ყველა ადამიანს გააჩნია რესურსი თავისი გამოცდილებიდან და თავისი რაღაცა პიროვნული ღერძიდან, ხო? ყველა რესურსი როგორ გაუმკლავდეს ზეწოლას, სტრესს. ხო? თუ მე შევამჩნევ, რომ ადრე რაც მშველოდა სტრესთან გამკლავებაში, ეხლა ეს გზები მე აღარ მეხმარება, დაუშვათ, ხო, წიგნის კითხვა მშველოდა, როდესაც რაცა ზეწოლა ხდებოდა ჩემს ემოციებზე, ხო? თუ ურთიერთობები მშველოდა მეგობართან საუბარი ტელეფონით და ეხლა აღარ მშველის, ესეთ შემთხვევაში მე შემიძლია ყურადღება მივაქციო ამას და მერე უკვე მივმართო სპეციალისტს. იმიტომ რომ ის დამეხმარება, კრიზისული ფსიქოლოგიური დახმარება სწორედ ამაში მდგომარეობს, რომ სპეციალისტი დაება ადამიანს, რომ აღმოაჩინოს საკუთარ თავში გამკლავების სხვა მექანიზმებით, გამკლავების სხვა სტრატეგიებით. აღმოაჩინოს ის მასში არსებული ის მედეგობა, მოქნილობის უნარი, როგორ შევეგუო ყოფის ახალ გამოწვევებს. ხო, ჩვენი ყოფა ახალი გამოწვევის წინააღმდეგ. შინაც გარეთაც ხომესეა. საინტერესოა ხანგრძლივობა ამ როგორ დავარქვა კურსის, ხო, პირობითად, რამდენი ხნიანი იქნება, რამდენი ხანი ის ან თქვათ ერთი კონსულტაცია საკმარისი არის ხოლმე, თუ თქვათ კვირაში რამდენჯერმე უნდა მოხდეს და ლიმიტირებული, ხო, აი ამ ხრივ როგორია? მნიშვნელოვანი შეკითხვა დამისვით, იმიტომ რომ აი სატელეფონო კონსულტირების დროს ადამიანი როდესაც მას ჭირდა და ჩვენი კონსულტაცია შეიძლება 25 წუთი, მაგრამ თუ ჩვენი სპეციალისტები დაინახავთ დროში მრავალჯერადი და ხანგრძლივი კონსულტაცია, ჩვენ გვაქვს საშუალება, რომ გადავამისამართოთ სხვა დისტანტურ სერვისში. ხო, ანუ ცუდად ისმის ქალბატონანა თქვენი ხმა ანუ ინტერნეტის გამო, ანუ თითო სეანსი გრძელდება სადღაც 25 წუთი, ხო, როგორც მივხვდით და საჭიროების შემთხვევაში მე ხდება გადასტანა. დიახ, მე ხდება გადამისამართება უფრო დროში გრძელვადიან და უფრო ვთქვათ მრავალჯერად სერვისებში, მაგრამ ადამიანებს შეუძლიათ ნებისმიერ დროს დარეკონ, ბევრჯერ დარეკონ, როცა სჭირდებათ. იმიტომაც არის ამ ტიპის სატელეფონო დახმარების უპირატესობა სხვა დახმარებაზე, იმიტომ რომ ხელმისაწვდომია მოკიდებ ტელეფონს ხელს, რა თქმა უნდა, თუ გაქვს და დარეკავ. არ სჭირდება წინასწარ სეანსის დანიშვნა, ასე ვთქვათ. კი ბატონო, და ტელეფონს ჩვენი მაყურებელი ხედავს ჩვენს ეკრანზე 2911000 და დროები არ ვიცი, რაიმე არის შეზღუდული ღამის საათებში, დღის საათებში, რა დროს ვეცადოთ, რომ გამოვიყენოთ ეს საშუალება? დიახ, დილის 9 საათიდან ღამის 12 საათამდე ჩვენ მოგემსახურებით. კი, აუცილებელია რომ თავად პიროვნებამ დარეკოს, რომ თქვათ, თუ ოჯახის წევრს აქვს, თუ ამჩნევს ოჯახის წევრს, რა თქმა ხო, ან შეიძლება რომ აღმოჩნდეს სხვას დახმარება. დიახ, რა თქმა უნდა,
თუ ხედავენ რომ თვითონ იმ ადამიანს ვისაც განსაკუთრებით სჭირდება დახმარება არ ეკავს და იცით რა არის თვითონ ოჯახის წევრისთვისაც ეს რაღაცა პრობლემის დონეზე არის ხო როცა ხედავს რომ ოჯახის წევრს დახმარება სჭირდება და რა თქმა უნდა ორივესთვის ეს ძალიან სასარგებლო იქნება. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ იყავით ჩვენთან ერთად და იმისთვის რომ ეს საჭირო ინფორმაცია მივიტანეთ ჩვენს მაყურებლამდე. დიდი მადლობა იმიტომ რომ მართლა ამ ტელეფონის ხაზის ნომრის მიტანა მაყურებლამდე ძალიან მნიშვნელოვანია დღეს. გისურვებთ ჯანმრთელობას და დაგემშვიდობებით. თქვენც ასევე კარგად ზამბებოდეთ. ნახვამდის. ჩვენ კი გავაგრძელოთ კიდევ ერთი კარგი ამბით. სოლიდარობის გზავნილი მარნეულელებს და ბოლნისელებს 17 ქვეყნიდან 19 ენაზე 55 ადამიანმა გამოუგზავნა. გახსოვდეთ რომ ყველა ერთად ვართ ამ განსაცდელში, სწორედ ეს სიტყვები იქცა ვიდეო გზავნილის მთავარ მესიჯად. ვიდეო ვან კავკასუსის პროგრამის ორგანიზებით ჩაიწერა ვან კავკასუსი ეს არის მულტიდისციპლინური პროგრამა და ფესტივალი, რომელიც მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ წერაქვში 2014 წლიდან ხორციელდება. შეგახსენებთ რომ COVID-19 პანდემიის გამო მარნეულისა და ბოლნისის მუნიციპალიტეტები მკაცრ საკარანტინო ზონად არის გამოცხადებული. ეს ვიდეო გზავნილი კი მოსახლეობის გასამხნელებლად შეიქმნა. Of Bolnisi and Marneuli. Remember. We are all together in this. And even after the longest night, there will be the sunrise. And we will all meet together again. Interact. But to make this happen, we need to remember to do a few things all the time. Most important. We all stay home. ეს თანადგომას ასე დროს გადაწყვეტილი მნიშვნელობა აქვს. ბატონო, გეთახმები ნამდვილად. HBO-ს ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული სერიალის Game of Thrones-ის მსახიობმა კრისტოფერ ჰივიუმ კორონავირუსი დაამარცხა. მან თავის გულშემატკივრებს ეს ინფორმაცია საკუთარი Instagram გვერდიდან აცნობა. ნორვეგიელმა მსახიობმა თავის მეუღლესთან ერთად კარანტინში რამდენიმე კვირა გაატარა. ახლა ის ხალხს სახლში დარჩენისაკენ და ერთმანეთის მიმართ უფრო მეტი ზრუნვისკენ მოუწოდებს. 51 წლის კრისტოფერ ჰივიუსს მაყურებელი კარგად იცნობს. ამ სერიალიდან ტორმუნდის როლს ასრულებდა ის. მას ასევე მონაწილეობა უნდა მიიღო Netflix-ის კიდევ ერთ სერიალში, თუმცა მეორე სეზონის გადაღებები პანდემიის გამო შეჩერებულია. არაერთი მსახიობი, ხო ვიცით, არაერთი სპორტსმენი უკვე მათ შეებრძოლნენ COVID-19-ს და ამარცხეს ბევრმა მათგანმა და რა თქმა უნდა უსურვოთ მათაც ჯანმრთელობა. იმედია ეს შეფერხებები რაც ახლა არის სერიალებს ვეღარ იღებენ, აღარ ხდება სხვა თამაში. იმედია ეს მალე დასრულდება და ჩვეულ რიტმს ყველა დაუბრუნდებით. თავარი რეკომენდაციების არის ეს რეკომენდაციები ზუსტად დავიცვათ და სახლში დავრჩეთ რა თქმა უნდა ამ დროს. ბენკს იზოლაცია შემოქმედებით საქმიანობაში ხელს არ უშლის ანონიმური ხელოვანი, რომელიც აქამდე ძირითადად ქუჩის კედლებზე ქმნიდა თავის ინსტალაციებს, ახლა სახლის კედლებზე მუშაობს. მან ცოტა ხნის წინ Instagram-ზე ახალი ფოტოები გამოაქვეყნა, სადაც ჩანს, რომ ამჯერად მან საპირფარეშო მოხატა. ფოტოებში ტუალეტში დატრიალებულ ალიაკოც ხედავთ, რომელიც ვირთხებმა გამოიწვიეს. ბენკსი ცნობილი ბრიტანელი ქუჩის არტისტია, რომელმაც მსოფლიოში სახელი სოციალური თემატიკის ნახატებითა და პოლიტიკური პერფორმანსებით გაითქვა. ხრიდანაც ეს არის პირდაპირ მითითება და მინიშნება იმის, რომ უნდა დავრჩეთ სახლში და თუნდაც ხუჩის მხატვრობაც კი შესაძლებელია სახლში გადავიდეს, ანუ ყველაფერი შეიძლება სახლიდან ვაკეთოთ. და რა ხდება ჩვენს ქუჩებში? უნდა გავიხედოთ ჩვენი ფანჯრიდან, ახლოვდება 12 საათი, უკვე 11 საათი და 32 წუთია. 12 საათიდან მოგეხსენებათ, რომ გვეზღუდება უკვე ქალაქში მსუბუქი ავტომობილებით გადაადგილება შემცირებულია, თუმცა მაინც დადიან მანქანები. დილიდან ძალიან დიდი ნაკადი იყო ნამდვილად, მოსახლეობისაც რიგები იყო, რასაც ჩვენ უყურებდით, ასევე სოციალური ქსელიდან არაერთი ფოტო ვნახეთ. და ცუდი არის, რომ მაინც ბოლომდე არ ვიცავთ ამ წესს, მაინც გავდივართ გარეთ, მაინც გვიწევს რიგში დგომა, სადაც ძალაუნებურად გვაქვს შეხება სხვა ადამიანებთან და ეს რისკს უქმნის უკვე ვირუსის გავრცელებას. შემოგვერთება გიორგი ცხადაძე უკვე გადაცემის მეწვეულს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ გიორგი და ფილმებზე საუბარი უნდა გავაგრძელოთ შენი დახმარებით. ფილმებზე ვაგრძელებთ საუბარს. 12 საათი გვიახლოვდება და სადმე ხوار გამესეირნებია ჩემი მანქანა. შეგიძლია. მეგობრებო, დავრჩეთ სახლზე, ცოტა ოღონდ ხასიათზე უნდა ვიყოთ და ისე უნდა დავრჩეთ. რაღაც სტრესი არ უხდება ამ ვითარებას და პანიკა. პირიქით, უფრო მობილიზებულები უნდა ვიყოთ და გამბავთხილეთ ერთმანეთს. კინოზე ვსაუბრობთ, ბევრ ფილმს შეგვიძლია ვუყუროთ, უქმეები გვიახლოვდება და ისედაც უქმეებია და
შეგვიძლია რომ დავკავდეთ კინოთი, ჩვენ ამ ჯერად ამ ჩართვაში ვიზუალურ ეფექტებზე ვსაუბრობთ. ესე იგი ვიზუალური ეფექტები როცა გვახსენდება, პირველი ფილმი რომელიც მე გამახსენდა, ეს არის 2009 წელს გადაღებული ჯეიმს კამერონის ავატარი, რომელიც გამოვიდა კინოეკრანებზე. სხვათა შორის ამ ფილმმა ოსკარის ბევრ ნომინაციაში იყო ეს ფილმი მოხვედრილი და მათ შორის ვიზუალურ ეფექტებში ოსკარის უმაღლესი ჯილდოც კი მოიპოვა. ერთ-ერთი აღსანიშნავია და ესეთი ინოვაცია იყო თავის დროზე 3D ფორმატში ფილმის გადაღება და მსგავსი მასშტაბის ფილმის გადაღება. ზოგადად ძალიან ბევრი სპეციფექტია ამ ფილმში გამოყენებული, ისეთი რომელიც არასდროს არ ყოფილა მანამდე გამოყენებული და ეს ჯეიმს კამერონი ჩემთვის ერთ-ერთი საინტერესო ადამიანია ზოგადად გარდა იმისა, რომ ის არის კინორეჟისორი, კინოპროდიუსერი, სცენარის ავტორი, მემონტაჟეც კია, ამასთან ერთად არის მკვლევარი. ცოტა თემას გადავუხვევ და კინოს მიმართულებით არ წავალ, მაგრამ ჯეიმს კამერონი იყო მსოფლიოში მესამე ადამიანი, რომელიც მსოფლიოში ყველაზე ღრმა ადგილას ჩავიდა. ეს არის მარიანის ღრმული, რომელიც 7 მილის სიღრმის არის, ეს ღრმული და 7 მილი, ესე იგი დაახლოებით 9 კილომეტრის სიღრმის არის, რომელშიც ისეთი ღრმა არის, რომ ევერესტიც კი ჩაეტევა ამაში, რა ქვია, ღრმულში და სპეციალური ტექნიკა იყო აუცილებელი, რომ ჩასულიყო ამ ღრმულში, რომელზეც თავისი მკვლევარები ამუშავეს, სხვათა შორის 8 წლის განმავლობაში ქმნიდნენ ინოვაციურ ტექნოლოგიას ბათის კაპით, რომ ჩასულიყვნენ აი ამ მარიანის ღრმულში. და სხვათა შორის ჯეიმს კამერონი ამბობს, რომ ისეთი შთაბეჭდილება შემექმნაო, რომ თვარეზე მოვხვდი სულ სიმარტოვებშიო კაცობრიობისგან იზოლირებულად გრძნობდი თავს. კორონავირუსი ალბათ ვერ მიაღწევდა ჯეიმს კამერონამდე ოკეანის სიღრმეში და სხვათა შორის ძალიან ბევრ ისეთ არსებას მიაგნო და ჩაატარა დაკვირვება, რომელიც იქამდე სრულიად შეუმჩნეველი იყო თვალით და ამბობს, რომ არისო ძალიან ბევრი სიცოცხლეო და ამ ფორმების შესახებო ძალიან საინტერესოაო, ასეთ წნევაზე რომ ძლებენ. მართლა ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ამ სიღრმეზე როცა ამხელა წნევაა, ეს ცოცხალი არსებები ასე ვთქვათ, იქ ბინადრობენ და მან ეს ყველაფერი გადაიღო ფილმზე, ასე რომ ეს ძალიან საინტერესო ამბავია. კარგი, დავუბრუნდეთ ისევ კინოს, არ შემიძლია არ გაჩვენოთ ერთი ესეთი ვიდეო ყველასათვის საყვარელი სერიალი სამეფო კარის თამაშები, რომელშიც ყველაზე მეტად ესე ვთქვათ შთაბეჭდილება მოახდინა ბოლო სეზონში აი ამ დრაკონებმა, რომელიც ერთი შეხედვით ძალიან შეგეშინება და თურმე ეს ყველანაირი დრაკონი არის ესეთი ტექნოლოგია, რომელსაც ახლა თქვენ კადრში ხედავთ, სადაც სხედან ეს მსახიობები ჯონ სნოუ და ხალისი, რომელიც ასე ვთქვათ აი ამ დრაკონებს აჭენებენ. ძალიან საინტერესო და ინოვაციური ტექნიკაა. ზოგადად სად მიდის მომავლის კინო, რაში არის? მე ძალიან მაინტერესებს ეს ყველაფერი და უკავშირდება ძალიან დიდ გამოწვევებს. არ შემიძლია კიდევ ერთი ვიდეო არ გაჩვენოთ, სადაც ბენედიქტი სხვათა შორის ერთ-ერთი ჩემი საყვარელი მსახიობი ბეჭდების ბრძანებლის გადაღება, სადაც ახლა თქვენ კადრში ხედავთ ამ კადრებს, ის როგორც მუშაობს, ხო? სხეულის სხვადასხვა მონაკვეთზე, თითოეულ მონაკვეთზე და სახსარში აქვს მას სენსორი მოძრაობის დამონტაჟებული, ასევე სახეზე, მთლიან სახეზე, რომელიც ილუზიას ქმნის და შესაძლებლობას ქმნის, რომ გრაფიკაში გადავიტანოთ პერსონაჟი. ამ ფილმში ის თამაშობს ერთ-ერთ დრაკონს და ძალიან ემოციურია სხვათა შორის აი თვითონ მუშაობის პროცესიც და რეპეტიციები ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ პერსონაჟი შექმნა მსახიობმა და გარდა იმისა, რომ თვითონ ვითარებიდან გამომდინარე იმოქმედო და იურთიერთობო ადამიანებთან, ამის გარდა გვიწევს შევიცნოთ ისეთი მოვლენები, როგორიც არის მაგალითად შეიძლება მთაში გვიწევდეს, ოქციოდეს, შეიძლება თვითონ ზღვაში ვცურავდეთ, მაგრამ ვიყოთ მწვანე ფონზე, ასე რომ კიდევ სხვა დამატებით სამსახიობო ოსტატობას მოითხოვს და ალბათ დამეთანხმებით ძალიან რთულია ეს ალბათ მსახიობისთვის. თუმცა აი ესეთია მომავლის კინო, მე ძალიან მაინტერესებს როგორია მომავლის კინო და ამიტომაც მომზადეთ თქვენთვის სწორედ ესეთი კადრები. მე მგონი საინტერესოდ ვისაუბრეთ კინოზე. დღეს მე ხანდახან ვისაუბრებ ხოლმე და თანაც გირჩევთ რამდენიმე ფილმს, რაც შეიძლება ნახოთ. ახლა არ შემიძლია ამინდის პროგნოზი არ წაგიკითხოთ, რა თქმა უნდა, პირდაპირ ეთერში და გითხრათ, რომ მშვენიერი ამინდია ჩვენს დედაქალაქში, ისევე როგორც ჩვენს ქვეყანაში. ხო, მერაბ მაახსენა, წეღა სხვათა შორის მერაბ შენახსენე ფორსაჟი, რომელიც საქართველოში გადაიღეს.
მე ბევრი არ მომიძიებია ამ ფილმზე ისტორია, იმიტომ რომ ბევრმა იცის და ძალიან ხშირად ვაწყდებოდი სოციალურ ქსელში, როგორ გადავიდეთ თბილისში, ძალიან ბევრი სცენა გადაიღეს. სხვათა შორის სულ კასკადიორები იღებდნენ, როგორც შენ აღნიშნე და მთავარი მსახიობები არც კი იყვნენ ჩამოსულები. თან ველოდებოდით 2020 წელს პრემიერას და ვნახავდით ჩვენს დედაქალაქს კადრებში, ფორსაჟის კადრებში, მაგრამ ეს პრემიერაც რა თქმა უნდა სამწუხაროდ გადაიდო. ნამდვილად მე ძალიან დიდი სიხარულით ველოდებოდი ამ ფილმს, იმიტომ რომ ძალიან კარგია ეს და პოპულარიზებას ისახავს მიზნად ჩვენი ქვეყნისთვისაც ეს ძალიან კარგია. მე თუ მკითხავ კინოინდუსტრია უდიდესი ინდუსტრიაა და ეს ძალიან ბევრ ტურისტს ჩამოიყვანა. ნახოთ კორონა გადავლახოთ და მე ვნახოთ როგორ იქნება. ნაცვლად ამიდები ჩვენერი იქნება და ბათუმში გეტყვით რომ 20 გრადუსს მივახოლდება ჰაერის ტემპერატურა. ფოთში 22 გრადუსი დაფიქსირდება, სოხუმში 21, ზუგდიდში 22 მზეღრუბლებში, ხოლო ცაგერში 21 გრადუსი ტემპერატურა სითბო. ბესტიაში 14 გრადუსი დაფიქსირდება, ოზურგეთში 23 გრადუსი, ამბროლაურში 20 გრადუსი, ახალციხეში +20 გრადუსი, ხოლო ცენტრედიაში 22 გრადუსი. ქუთაისში 23 გრადუსამდე აიწევს ჰაერის ტემპერატურა, ხაშურში 22 გრადუსი დაფიქსირდება, ბორჯომი 21, ბაკურიანი 16, ხოლო გუდაუში 9 გრადუსი სითბო. ცხინვალი +21, გორში 22, მზეღრუბლებში, თელავში 20 გრადუსი, რუსთავში 22 გრადუსი და ჩვენს დედაქალაქში თბილისში +22 გრადუსი მზეღრუბლებში. მეგობრებო, დაგემშვიდობებით დროებით. ეკას იმას გამოწვევას ველოდები ორშაბათს, განსაკუთრებით როდის გავა ეს შაბათი კვირა ვნახოთ. აჰა, და დამიწესეთ დღეც, ესე იგი რომ ორშაბათს უნდა იყოს ეს ყველაფერი. კარგი, ვეცდები რომ შევასრულო ეს გამოწვევა, გიორგი. და დიდი მადლობა შენ. დაგემშვიდობებით ორშაბათამდე და დავემშვიდობებით ჩვენს მაყურებელსაც თავარი მოწოდებით რომ დავრჩეთ სახლში. დილის გადაცემა ორშაბათს იქნება დილიდან თქვენთან ერთად. წინ ფორმულაზე ბევრი კარგი გადაცემა გელოდებათ და ასე რომ არ გამოტოვოთ. ჯანმრთელობას რა თქმა უნდა, აღდგომას გილოცავთ. და წინასწარ მოგილოცავთ ამ პროგრამის დღესასწაულს. ნახვამდის ორშაბათამდე.